აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში მწერლის ელგუჯა თავბერიძის წიგნის აკაკის ლანდების პრეზენტაცია გაიმართა. ბიოგრაფიული რომანი ნოველებად ცნობილი ქართველი მწერლისადმია, მიძღვნილი და მისი როგორც საზოგადო, მოღვაწის, ცხოვრებასა და პიროვნულ თვისებებზეა ფოკუსირებული. პრეზენტაცია აკაკი წერეთლის საიუბილეო წელთან იყო დაკავშირებული, რომლის ფარგლებში წერეთლის უნივერსიტეტში სხვადასხვა სახის ღონისძიებები მიმდინარეობს. მწერალი აკაკი წერეთლისადმი მიძღვნილი ტრილოგიის მეორე ნაწილის გამოქვეყნებას უკვე წელსვე გეგმავს. მისი სახელი საიდუმლო ბარათი იქნება და ძირითადად აკაკის ბავშვობისა და ყრმობის წლებზე იქნება ფოკუსირებული. წიგნს ქვია აკაკის ლანდი, ეძღვნება აკაკის ცხოვრებას, შემოქმედებას, ბიოგრაფიული რომანი არის აკაკი წერეთელზე და აკაკი წერეთლის ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები. წვილმანებიც კი არის მოთხრობილი ამ წიგში. დამოკიდებულება აკაკისა იმ ყოფიერებისადმი, რომელშიც იგი ცხოვრობდა და მოწონდა, ძალიან მნიშვნელოვნად არის აი ამ წიგში ასახული და ამაზე იყო დღეს საუბარი. წლევანდელი წელიწადი, როგორც ჩვენს ტელემაყურებელს მოიხსენება, არის აკაკი წერეთლის საიუბილეო წელი. ეს გამოცხადებული არის იუნესკოს მიერ, მარტო ჩვენი გადაწყვეტილებით, ჩვენი ქვეყნის გადაწყვეტილებით არ მომხდარა ეს დიდი აღიარება აკაკი წერეთლის შემოქმედებითი ღვაწლისა და ამ ფაქტთან დაკავშირებით ბევრი ღონისძიება გაიმართა. ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი მოვლენა, რომელიც ამ იუბილეს უფრო ადრე მიეცნა, მაგრამ უკავშირებთ ჩვენ, ეს არის ელგუჯა თავბერიძის წიგნის განხილვა. გამორჩეული არის ის, რომ ჯერ ერთი ეს მასალა აქვს შესავლილი და მისეული თვალსაჩინოდ გაანალიზებული და მე რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ბევრი ახალი დოკუმენტი მოიპოვა მან და ამ დოკუმენტებით კიდევ უფრო მეტად გაამდიდრა ჩვენი ცოდნა აკაკი წერეთლის ცხოვრებასთან და მოღვაწეობასთან დაკავშირებით.